Cartul specialist, aici cu pietre stili turkeci ca im sau aici cu pizza, repsi și canzi, mim din ere sa mușau procese și șepa se bisa, ta sa ce robi și-am troie și recomandăție bise mușau, bise ce sa trebuie obace knebat. Viziti ordrianie de rogul sculturii sa ministru și ați hadeben, isa cartul și turkeci republici sa gangebo de strugul plebian ilcis, ta turkeci sculturii sa datorizmi sa ministru smierga muhatul iketilin nebisa fuzoze da igegma. Și ca să ne cartul specialist, aici cu pietre turkeci teritoria ze ișhansa da oști și ucă ordrianie o feboda. Ჩვენი მიზანია გავეცნოთ დღეს იშხანში მიმდინარე სამუშაოების პროცესი, ნახოთ რა არის გაკეთებული, შევაფასოთ იქ შეგვექნება შეხვედრა ადგილობრივ სპეციალისტებთან, დარგის და ექსპერტებთან, ერთად ვიმსჯელებთ განხორციელებულ სამუშაოებზე. Რა თქმა უნდა, გვექნება ჩვენი შენიშვნებით, სავარაუდოდ გაუზიარებთ მათ, ჩვენს გამოცდილებას გაუზიარებთ და იმედია, რომ გვექნება კონკრეტული საუბრებიც თანამშრომლობის გარკვეულ ფორმატებზე. მათი მიზანი, თქვენ როგორც მკითხეთ, არის ის, რომ შეამოწმონ როგორ მიმდინარეობს სამუშაოები, როგორ სრულდება მათ. გარდა ამისა, თურქული მხარე გვპირდება ჩვენ, რომ ჩამოწერს ყველა იმ რჩევას, რომელიც მან დატოვა პირველმა ექსპედიციამ და მეორე ექსპედიციამ, ეს მესამეა, და თუ როგორ შესრულდა ეს ყველაფერი. ასე რომ ეს ყველაფერი იმედით გვავსებს, რომ ჩვენ ერთად ჩვენ ზიარა, ანუ ძეგლებს ერთად დავიცათ, ჩვენ და ჩვენი მეზობელი.